დავით საგანელიძე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი აღარ არის დეპუტატი საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელად დაინიშნა. მმართველი გუნდის წევრი ახალ პოსტზე ცოტა ხნის მთავრობის ადმინისტრაციაში პირადად პრემიერ-მინისტრმა წარადგინა. გამოსვლის დროს საგანელიძემ ფონდის მომავალ გეგმებზე ისაუბრა თანაგუნდელებს კი მადლობა გადაუხადა. ფონდში თავმჯდომარის თანამდებობა მას შემდეგ გახდა ვაკანტური, რაც ირაკლი კოვზანაძე საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს საბჭოს ხელმძღვანელად აირჩიეს. ჯერ უცნობია, ვინ შეცვლის საგანელიძეს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის პოსტზე. გადაწყვეტილება პოლიტსაბჭომ უნდა მიიღოს. მანამდე კი კულუარებში ზვიად პაჭანდერაძის კანდიდატურა სახელდება. რაც ეხება საგანელიძისთვის საპარლამენტო უფლებამოსილებას, ამ საკითხზე სავარაუდოდ მომდევნო სხდომაზე იმსჯელებენ. მადლობა განუყური გარდაქმნების სფეროში. მადლობა მინდა ჩემს კოლეგებს. ბატონი დავითი გახლავთ. გამოცდილი პოლიტიკოსი პირველ რიგში, მე გეტყვით რომ იგი არის პარლამენტის 4 მოწვევის დეპუტატი, ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენი უმრავლესობის ლიდერი პარლამენტში. სამცხაროდ პარლამენტს ასე ვთქვათ, დაემშვიდობა და ახლა გააგრძელებს მუშაობას ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. ჩვენ გვაქვს სერიოზული გეგმები, სერიოზული ხედვები ამ ფონდის საქმიანობის განვითარებას დაკავშირებით და მისი ხელმძღვანელობით მრავალი ახალი და საინტერესო პროექტი განხორციელდება. მინდა მადლობა გადაუხადო საპარტნიორო ფონდის ყველა თანამშრომლის იმ თანამდგომისათვის, რომელსაც მე ყოველდღურად გზნობდი და ყველა ჩემ ქართველ თუ უცხოელ პარტნიორს, რომელთანაც ერთადაც ვახორციელებდით პროექტებს საქართველოს ეკონომიკის სიძლიერისათვის. ჩვენ შევკნით ალბათ და იმედი მაქვს დიდ საფინანსო განვითარების ინსტიტუტ საქართველოში, რომელიც ბევრად უფრო დიდი მასშტაბის ინვესტიციების მოზიდვას შეძლებს ქვეყანაში და იმ გეგმას განახორციელებს, რომელიც ჩვენ 2012 წელს ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით დაიწყეთ ეკონომიკური გარდაქმნების სფეროში. მადლობა მინდა ჩემს კოლეგებს პარლამენტში. გადაუხადო იმ ბრძოლისთვის, იმ შრომისთვის, იმ მეგობრობისთვის, იმ თავდადებისთვის, რასაც ისინი აკეთებდნენ და აკეთებენ. პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ მე უფლებამოსილება მოიხსნა როგორც პარლამენტის წევრი.